მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ტარო გაიშლება დაშორებულ შეყვარებულებზე. როცა ერთ-ერთ მათგანს ენატრება ძალიან თავისი შეყვარებული. ვნახოთ. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. აი დაუშვათ თქვენ ხართ ის შეყვარებული, ხო? დაუშვათ თქვენ ხართ. Მე არ ვაკონკრეტებ აქ. Თუ დავაკონკრეტო? Tava concretu, a cali calzev sau brutu mama catse. Modit calze dați gaușalu, ta mama catse dați. A se gava că tot. Și o are buli mama catse, roța arsta, roța calbatonia și o are buli. Pirveli varianti, roța calbatonia și o are buli. Vom nahot. Nahot avans. Arti da ni greba, ta ne niseti, tsulil tsulil im tveri. Ho, roța calbatonia și o are buli, nahot avans. Și rigevis perspectiva se. Ხედავ წითელ და შავი ბრილიანტების ტარო. ათიანის მონეტები ჩანს. ათიანის მონეტები ტაროში ეს არის კარგი სიტუაცია, შეხვედრის სიტუაცია. აბა ნახოთ. აი აქ ჩანს ესეთი მამაკაციც გამოჩნდა, რომელიც არის თავისუფლების მოყვარე. Veritan șezgudveps. Cristal din vireb, cartebs. Ai, camuctac, sasiamono șehvedra. Sasiamono șehvedra, kibatono, siahlove. Ეს არის მოულოდნელი, ყურადღების მოულოდნელი გამოხატულება. Თქვენი პარტნიორის მიმართ, რასაც არ ელოდებით. Კარგით, მოდით ნახოთ ახლა. Შემდეგ ახლა მაინტერესებს მე კარებს შევეკითხოთ 78 კარის დასტა. 78 კარის დასტა. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის, რომ უფრო ადვილი იყოს თქვენი დაახლოვება თქვენს შეყვარებულთან. Vom nahot rak ar gaih, nu bat cu entuis. Mim din arops, calbatone vizuis, arus gașlu. Ajak, chans gza. Didi cișgari, a gah snilit, pe înșegit fiat. Tavi subat imok medot, arvianis tasebi. Hutianis tasebi modis șemdec. Hutianis tasebi, ezare situația. Roța ormuzati, ormuzatia situația, roța ai picroptron, vai tu esi armohtes, vai tu esi armohtes, da, nahotaba, rogor mohteba, tkeni șerigeba tu mohteba. Emoții urigargova, chans, calbat onebistuisa, mim din arops, aros gașla, emoții urigargova, amasandaka, șirebit, anu nerviul, tkeni relva, chans, magam tkeni armoid ginet, mama gaci modist, tkeni tavisi pehit, mama gaci gibrundeva, tavisi pehit. Ცხრიანის კვერთხები ჩანს. Ანუ ეს პიროვნება, ეს მამაკაცი დიდხანს ფიქრობს, ფიქრობდა, ფიქრობდა, დაუბრუნდე თუ არა, დაუბრუნდე თუ არა და მან გადაწყიდა, რომ დაბრუნდეს თქვენთან. Აი ესეთი სიტუაცია ქალბატონებისთვის პასუხი. Და მოდით ახლა შევეკითხოთ აი ამ აურის ფერების ხედვის აი ეს არის ნათელი ენერგიების ხედვის ტარო. Eterului, eterului scheulevis, hervistaru. Biovolisan. Modit n-a putut echla. Amurtier tobași, rogor hedas, ra energie vitrialeps. N-a putut echla. Ra energie vitrialeps, amurtier tobași. Imdinaros calbatonebis, iscașla. Esaris monetebis paji. Monetebis paji, șeguarebuli mama gații. Შეყვარებული მამაკაცი და მისი წარმატებული გზა. Ანუ ნახეთ, ეს მამაკაცი თქვენ გიბრუნდებათ, ქალბატონებო. Ჩანს ამასთან ერთად სამიანის კვერთხები. Სხვათაშორის წარმატებული გიბრუნდებათ, გაძლიერებული, წარმატებული. Ეს ის კაცი აღარ არის ადრე რომ იყო თქვენთან პრობლემებით. Ეს არის უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული შემდგარი პიროვნება და გიბრუნდებათ აი ესეთი კაცი. Vom nahot ერთი თქვენ როგორ დახვდებით
როგორ დახვდებით თქვენ, გაჩვენოთ. აი ნახეთ. აი ესე გამოიყურება თქვენი ყოფილი შეყარებული და ეს კიდევ წარმატებული კაცი, რომ გზისკენ იყურება. მოდით ნახოთ ახლა როგორ ჩანხართ თქვენ ერთად მომავალში. Მოდით ამასაც აღჩეხავ გარემ ამასთან ერთად, დასტასთან ერთად და ისე. Შეტყვით პასუხს, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში ერთად მიმდინარეობს პირველი ვარიანტისთვის, ქალბატონებისთვის. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო, ბიოველის და აურის ხედვის ტარო, როგორ ხედავთ თქვენ ერთად. Ეს თქვენზეა დამოკიდებული 23 არკანი. 23 არკანი, ეს არის დამატებითი არკანები აი ამ დასტაში, ეს არის გამონაკლისი დასტა, რომელშიც არის დამატებული 22 და 23 არკანი. ისე საერთოდ ტაროში არ არის ეს ორი არკანი დამატებული. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ ადამიანი, რომელიც თვითონ ქმნის თავის ცხოვრებას. Თქვენ ორზეა დამოკიდებული, როგორ გააგრძელებთ ურთიერთობას. Რამდენად გაქვთ თქვენ სურვილი, რომ იყოთ ერთად. მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული, მთლიანად. Რამდენად შეგიძლიათ, რომ გაუფრთხილდეთ ამ გრძნობას და ასე შემდეგ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი ერთად ყოფნა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა მეორე არკანიც. მიმდინარეობს ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი. Აი აქ არის 6-იანის მონეტები. Აქ არის მოლოდინის რეჟიმი, კი ბატონო, რომ თქვენ ელოდებით რაღაცას ამ ურთიერთობიდან, იცით, უფრო მეტს. Უფრო მეტს, იმიტომ რომ ეს ადამიანი როგორც საყვარლის სტატუსით ისია თქვენ ცხოვრებაში. ამ პიროვნებას უყვარხართ ძალიან. მაგრამ როგორც საყვარელია რა, აი ესეა. Და რომ ნახოთ ერთი გასერიოზულება, მოდით ნახოთ ამ ურთიერთობის რამდენად არის პერსპექტივაში ურთიერთობის გასერიოზულება. ქალბატონებისთვის მიმდინარეობს აროს გაშლა. აქ ჩანს ერთი წამით შეყვარებულები გამოჩნდა, კი ბატონო. Da, ხუთიანის თასები. Იქნება რაღაცა სირთულეები თქვენს ურთიერთობაში, იმიტომ რომ ამოვიდა ნახეთ ტუზის ორიანი და ხუთიანის ტუზი, ისა ხუთიანის თასები. Როცა ადამიანს გონია, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა და განცდებშია. Მოდით ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დასრულდეს ეს ურთიერთობა, ან ურთიერთობის გაგრძელება. მიმდინარეობს ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტია. ქალბატონებისთვის ურთიერთობის გაგრძელება. კი ბატონო, სურვილის ასრულება ჩანს. ტუზის კვერთხები, რაც მე ძალიან მიხარია, მაგალითად, იმიტომ რომ არ გაგრძელდა ახლა კიდევ და კიდევ რაღაცა კარტები და ამოვიდა აი ესეთი გადამწყვეტი პასუხი თქვენთვის შემოკარგებოს. აი ტუზის კვერთხები და ეს არის ყველაფერზე პასუხი თქვენს ურთიერთობაზე. ეს არის სურვილის ასრულება. სურვილის ასრულება, რომელსაც აქვს გაგრძელება და რომელსაც აქვს ну, карги сафуцველი შემიძლია გითხრათ და მოდით აქვე შევეკითხოთ თქვენი დაოჯახება. Ну, ალბათ ეს არის პასუხი დაოჯახების თემაზე. კი ბატონო, შეიძლება ეს ჩაითვალოს დაოჯახების თემაზე პასუხი. თქვენი დაოჯახების თემა, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო. კი ბატონო, დაოჯახების თემა. დაოჯახება ჩანს თქვენი. ტუზის კვერთხებთან ერთად ეს უკვე არის 80-90% დაოჯახება. Ну, იცით რა არის, თუ ეხლა გავითვალისწინებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, მაშინ პროცენტულობა უნდა დავაკლოთ. იმიტომ რომ მაინც საჯარო გაშლაა. სურვილის ასრულება ჩანს აი ამ ქალბატონების ვარიანტში. Შემდეგ გადავიდეთ ეხლა მამაკაცების ვარიანტზე. აბა ნახოთ. დაშორებული ხართ თქვენს პარტნიორთან? ნახოთ შერიგების პერსპექტივა. შერიგების პერსპექტივა და როგორ განვითარდება მოვლენები. Მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. შევხედოთ. რა ინფორმაცია მოდის. ჯერ შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ თქვენ როგორ შეყარებულებს? წითელი და შავი ბრილიანტები ხანგრძლივი დაშორების მერე. ხანგრძლივი დაშორების შემდეგ. მოსაოდნელია თქვენ შორის საუბარი. ფათაჟორის ფშვიდობიანი. თქვენი მეწყვილე მზად არის, რომ მოგისმინოთ. ეს არის უკვე მამაკაცების მეორე, ესე იგი პირველი იყო პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის, ეს არის მამაკაცების ვარიანტი.
თქვენი მეწყვილე მზათარი რომ მოგისმინოთ. კი ბატონო, ძალიან კარგი. 6-იანის თასებია. Შემდეგ ვაგრძელებთ, ესე იგი. Რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? Რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? Მესამე პიროვნება ძალიან ერევა. Ძალიან ერევა მესამე პიროვნება ამ ურთიერთობაში. Თითქოს ვიღაცას არ უნდა. Ვიღაცა გიშლით ხელს. Ვიღაცა გიშლით ხელს. Აბა ვნახოთ. Ოღონდ არ ინერვიულოთ რა მამაკაცებო, ვიზედაც ახლა აი ეს საუბრობ ამას. Სანერვიულო ნამდვილად იქნება. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს არის საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა, იმიტომ რომ აქ ასრულების და რეალიზების პერსპექტივა არის საკმაოდ დაბალი. Შეიძლება ეს არასრულდეს და უფრო ხშირად არასრულდება. Იმიტომ რომ საჯაროა, თქვენ ძალიან ბევრი ხართ ახლა, რომელიც შეიძლება ეს რეზონირდეს, ხო? Მოკლედ აქ ცოტა დაძაბულია სიტუაცია, მესამე პირის ჩართულობა ჩანს. Თქვენ ჩახართ ძალიან ისე გაწონასწორებული, მაგალითად, ადრე თუ უფრო გაღიზიანდებოდით ამ საკითხზე, ახლა არა, არა. ახლა რაღაც მშვიდობიანად ღებულობთ, იცით ამას, ამ საკითხს. თითქოს რაღაცას ელოდებით, თითქოს უკვე მისაღებია თქვენთვის აი ყველა ვარიანტი და მშვიდობიანად ღებულობთ თქვენ ამ ვარიანტებს, აუღელვებლად. Მოდით ვნახოთ მაინც, ესე იგი, მამაკაცებისთვის მიმდინარეობს. Ქალის პოზიცია მაინტერესებს. Ქალის პოზიცია, რას ფიქრობთ თქვენთან მიმართებაში? Ხო, ნუ ეს იქნება სასიამოვნო შეხვედრა, სასიამოვნო სიახლოვე. სხვათაშორის თქვენ რომ არ ელოდებით, ისეთ ყურადღებას გამოიჩენს ეს ადამიანი. ეს ადამიანი კი გამოიჩენს ყურადღებას, მაგრამ არის სხვა პიროვნებაც. მესამე პიროვნების ჩართულობა ჩანს, როგორც ქალის მხრიდან, ასევე მამაკაცის მხრიდან. ვიღაცა ერევა ამ ურთიერთობაში და მათ არ სურთ ამ ურთიერთობის გაგრძელება. Კარგით, მოდით ვნახოთ ახლა შევეკითხოთ სხვა დასტას. Რა პასუხი აქვს სხვა დასტას? Აბა ვნახოთ. გამოსავალი 78 კარის დასტას შევეკითხოთ. გამოსავალი, რა კარები გაიხსნება თქვენთვის ამ ურთიერთობაში? მიმდინარეობს მეორე ვარიანტის გაშლა მამაკაცებისთვის. მეორე ვარიანტი, მამაკაცები. Რა კარი, რა გამოსავალი ჩანს და ამ გამოსავალს ხედავს აი 78 კარის, ანუ 78 გამოსავალის დასტა. Რა გამოსავალი ჩანს ამ ურთიერთობაში თქვენთვის? ნახოთ. ეს არის ოცნების კარტი, ამოვიდა. ოცნების კარტი. ნახეთ რა ამოვიდა. ეს მამაკაცის მხარე ამოვიდა. თქვენ სავარაუდოდ აი ეს მამაკაცი, რომელიც ცოტა არ იყოს ვერ ხართ ხასიათზე, იმიტომ რომ ყველაფერი ისე ვერ ვითარდება, როგორც თქვენ გინდათ. Მაგრამ რა არის ისეთ პირადად ამ ადამიანთან თქვენ ფაქტიურად კარგი შეხვედრა გექნებათ. Აბა ვნახოთ ერთი კონკრეტულად ამ ადამიანს თუ უნდა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. იქნებ თავსი კავებს. იქნებ ვიღაცებს უწევს ხათრს რომ იმათ არ უნდათ, არ სურთ ამ ურთიერთობის განახლება. ესეც შეიძლება იყოს. Აბა ვნახოთ, ამ პიროვნებას თუ უნდა თქვენთან ურთიერთობის განახლება. Აჰა, 50-50-ზე. 50-50-ზე ამ პიროვნებას ქალბატონს თან უნდა, თან არ უნდა. Როგორი სიტუაცია, იცით? წინ ვერ მიდის. უფრო წარსულშია ჩარჩენილი. წარსულის მოგონებები, ნახეთ. ტანის ნახევარი არის გადმოსული კარებისკენ. ეს ხო 78 კარის დასტა. ხო და ქალბატონს, რომელსაც ცალი ფეხი მომავლისკენ უდგია, ცალი კიდე წარსულში. წარსულიდან ვერ გამოდის, გესმით? ვერ ვიწყებს თითქოს წარსულს, რაღაცა უჭირს წარსულის დავიწყება. აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა წარსული, წარსულში როგორ იყო თქვენთან? აბა ვნახოთ ერთი წარსულში როგორ იყო თქვენთან. წარსულში, ნუ წარსულში ჩანს ესეთი რაღაცა, მისი კმაყოფილება. ნახეთ, კმაყოფილი იყო თქვენით, ბედნიერად გრძნობდა თავს და ნუ აქ კიდევ შემიძლია ვთქვა რაღაც, ნახოთ. მე-14 არკანი ზომიერება ჩანს.
ზომიერება. Რაღაცა სიტუაცია მოხდა. Ნახეთ, უკდავი, მკვდარი და ცოცხალი წლების აი ეს არის რა ქვია. Შეზავება. Ასე ვთქვათ, ერთი წამით, აბა რა სიტყვის კიდევ მე-14 არკანია ეს. მე-14 არკანია ეს. Თქვენ გამოჩნდით, თვითონ ეს თქვენ ხართ. Მონეტების მეფე ჩანს, როგორც მე ოჯახის კაცი ჩანს აქ. Თქვენ ხართ ეს ნეტარა, საინტერესოა. Აი ხლა ეს პერსონალური გაშლა რო ყოფილიყო. Ну, რაღაცას მეტყოდით, ან დამეთანხმებოდით, რომ ეს თქვენ ხართ. Მე ხლა არ ვიცი ეს თქვენ ხართ თუ არა. Ეს არის უფრო ცოლშვილიანი კაცი. Ოჯახიანი კაცი. Ხო და აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება ესე იგი ამ ქალის ცხოვრებაში. Რა ხდება? ექვსიანის მონეტები ჩანს. რაღაცა მადლი, რაღაცა თითქოს გამონათება ჩანს ამ ქალის ცხოვრებაში. თქვენ რჩეულზე ვსაუბრობ, თქვენს რჩეულზე. აბა ნახოთ თქვენზე რა ხდება, აბა ნახოთ. თქვენ უფრო ასე ჩანხართ, თითქოს სასმელზე დამოკიდებული, თითქოს რაღაცაზე დამოკიდებული. აი ნახეთ, შეხედეთ. მამაკაცი და თქვენი ოცნება ჩანს კიდევ აი აქ ოცნება. Რა საინტერესოა, ხო? Შეიძლება ახლა თქვენ მიყურებდეთ და ფიქრობდეთ, რომ როგორ ემთხვევა რაღაცები თქვენ სიტუაციას. საინტერესოა მართლაც. Აბა ნახოთ ახლა ენერგოინფორმაციული ველი როგორი ჩანს თქვენსა და თქვენს შეყვარებულს შორის. Რა ენერგეტიკა ტრიალებს? Აი ახლა. Რა ენერგეტიკა ტრიალებს ახლა ნახოთ. Vai. Ai, ხوار გონიათ უფრო სწორად. ხوار ფიქრობთ. ხوار ფიქრობთ, რომ ეს არის დემონური მიჯაჭვულობა. რასაც თქვენ განიცდით თქვენ საყვარელ ქალბატონთან მიმართებაში. ეს არის დემონური მიჯაჭვულობა. Ანუ რისი თქმა მინდა, ეს არ არის სუფთა ენერგიებიდან წამოსული გრძნობები. Მოკლედ, აი ასეთი არკანი ამოვიდა. Თქვენი მიჯაჭვულობა ჩანს, თქვენი მისი. Შეიძლება რაღაცა დისტანცია იყოს თქვენ შორის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ ფიქრობდა თქვენზე, გესმით? Აი რაღაცა ესე. ნახეთ, მისი მდგომარეობა, ნახეთ როგორ ჩანს. ორიანის ხმლები, ხმლების ორიანია. ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს. გადმოდგას ნაბიჯი თუ არა შერიგებისკენ. ამ ურთიერთობაში დაბრუნებისკენ თუ არა, რაღაცა ორივე ვარიანტს თითქოს როგორც ტრაგედია ისე განიხილავს ეს ქალბატონი. როგორც პრობლემების მომტანი. ხო, რაღაც ესეთი სიტუაცია. თავს იკავებს მოკლედ ქალბატონი, თავს იკავებს. და აბა ნახოთ ერთი. Пиратат თქვენ როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში ამ ქალბატონის მიმართ? Ესე იგი მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის ურთიერთობის აღდგენაზე. ერთმანეთთან ურთიერთობის აღდგენაზე, მის დაბრუნებაზე. ნახოთ. ერთმანეთის ურთიერთობის აღდგენაზე და მის დაბრუნებაზე. სამყარო ჩანს, სამყარო. Так, мамакацებისთვის აბა რა ვქნათ შემოკარგებო რა პასუხი გითხრათ. გზას ეძებთ თქვენ გზას, რომელიც არ ჩანს გზა. ხო? ეხო კი გამოჩნდა ტუზის მონეტები. ტუზის მონეტები ეს არის ძალიან დამაიმედებელი გზა არის. აი ეხლა კი უნდა გაგახაროთ მართლა მე თქვენ. Თქვენს თვალწინ ვიღებდი არკანებს, მე მგონი დაინახეთ, ხო? აი, ნახეთ, ჯერ ჩანს სიტუაცია, როცა ფაქტიურად იმედი გაქვთ გადაწურული, რომ არაფერი არ მოხდება. თქვენ განაგრძობთ გზების ძიებას, დიდი მოთმინებით და წყნარად და მშვიდად. შეიძლება ითქვას, რომ აღარ ნერვიულობთ. აი, როგორც იქნება, ისე იქნება. ეს ძალიან კარგი ვარიანტია. და შემდეგ ნახეთ, როცა აი ამ სულიერ სიმშვიდეს მიაღწევთ, შემდეგ იწყება პროცესების შეცვლა, სიტუაციის შეცვლა. ამოვიდა ტუზის მონეტები, გზა იხსნება, გზა,
და 4-იანი კვერთხები. Ეს არის უკვე სიტუაციის აღდგენა. Ეს არის უკვე ერთად ყოფნის რაღაცა ერთად ყოფნა. Ეს არის 4-იანის კვერთხები. Სამყარო მოისურვა და ისურვებს და სურს თქვენი ერთად ყოფნა. Და ვნახოთ აბა ეხლა როგორ გხედავთ თქვენ? Ეხლა კი არა და აი როგორ იქნებით ერთად ნახოთ. Როგორ იქნებით ერთად სამომავლოთ? Შევეკითხოთ. Ეს არის საჯარო გასვლა, ჩემო კარგებო, ეხლა ძალიან ილუზიებშიც და ძალიან ოცნებებში ნუ გადაეშვებით. Მიიღეთ ეს როგორც საჯარო გასვლა. Და ამას იმიტომ ვუსვავ ხალხს, რომ ეს თქვენთან მიმართებაში ან ახდება, ან არა. Ამის გარანტიას მე თქვენ არ და ვერ გაძლევთ, ვინაიდან არის საჯარო გასვლა. Შეხედეთ ჩვენს არხს, რამდენი გამომწერი ყავს. Შეხედეთ. Ეს არ არის პერსონალურად არის გასვლა, ეს არის საჯარო გასვლა. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, ბევრზე რეზონირდება და ბევრზეც არა. Ნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და ასე დავასრულოთ. Მოდით ეს შევეკითხოთ უკვე წითელ და შავ ბრილიანტებს. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, როგორც დაოჯახების პერსპექტივა, აბა ნახოთ. დაოჯახების პერსპექტივით თქვენი ერთად ყოფნა. Ამოდის აქ კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი, იცით რა არის? სერიოზული ქალბატონია, მინდა გითხრა, სერიოზული ქალბატონია და ამ ურთიერთობის გასერიოზულებას არაპირებს. არ უნდა ამ ურთიერთობის გასერიოზულებას. შეიძლება თქვენ გინდოდეთ, მაგრამ მას არ უნდა. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. თქვენთვის შემოკარგო, მამაკაცებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ამ ქალბატონს აქვს თავისი გზა, შეეგუეთ ამას. თავისი გზა აქვს არჩეული ამ ქალბატონს. აი ესე ურჩევნია როგორც არის, გესმით? ესე ურჩევნია. Კარგი, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, ქალბატონებო და ბატონებო. თქვენთვის გაიშალა სამი სახეობის დასტა. ერთი აურის ხედვის, ბიოველის, ფერებში ტაროს ხედვის დასტა. რომელიც ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს, ის გამოიყურება აი ასე. ხუთი ასეთია. აი. ეს ერთი. მეორე 78 კარის დასტა და მესამე წითელი და რა ქვია იმას, წითელი და შავი ბრილიანტების დასტა. აი ეს სამი დასტა, სამმა დასტამ გიპასუხა თქვენ ქალბატონებო და ბატონებო. თქვენს ურთიერთობაზე, თქვენ რომ ეხლა დროებით ხართ დაშორებული და რამდენად ჩანს პერსპექტივა რომ თქვენ ერთად იყოთ სამომავლოდ და ოჯახების პერსპექტივაზე მაქვს საუბარი. აი პასუხი იყო ასეთი. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ ხართ ჩემს არხზე, როგორც გამომწერები, რომლებიც ეხლა იწერთ ტაროს არხს, თქვენც დიდი მადლობა, ჩემო კარგებო. ვინც სტუმრის სტატუსით ხართ, იმათაც დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ მიიღეთ მონაწილეობა აი ამ ტაროს ამ ტაროს დასტების, უფრო სწორედ სამი დასტა მუშაობდა თქვენთვის დღეს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის. ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გასვლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ასე იქნება ტარო. მოახდენთ ყურადღების კონცენტრირებას მისკენ, დასვავთ შეკითხვას და მე გაგიშიფრავთ ამ არკანებს. რომელი რას ნიშნავს თქვენს თვალწინ? მერე თქვენ შეგიძლია დაგუგლოთ და გადაამოწმოთ მნიშვნელობა ამა თუ იმ არკანის. მოკლედ ასე. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გასვლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. მიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.